გამარჯობა. რადგან ჩვენი დღევანდელი საუბარი აპრილის თვეში ხდება, ბუნებრივია რომ გავიხსენოთ 1978 წლის 14 აპრილი, როდესაც საქართველოს მოსახლეობამ ძლევამოსილად დაიცვა ქართული ენის სახელმწიფო ფუნქცია, როცა აიძულა საბჭოთა ხელისუფლება, რომ კონსტიტუციაში მოსალოდნელი ძალიან სამწუხარო ცვლილება შეეცვალა, ამ ცვლილებაზე ხელი აიღო და კვლავ დაეტოვებინათ 75 მუხლში ქართული ენის სახელმწიფო სტატუსი. ეს იყო იმ დროისთვის უპრეცედენტო გამოსვლა, ასეთი დემონსტრაციები საერთოდ არ ხდებოდა საბჭოთა კავშირში, მით უმეტეს, როდესაც ასობით ათასი ადამიანი იყო ქუჩაში გამოსული და თან ეს იყო ძალიან ორგანიზებული, იმიტომ რომ არა გვაქვს რაიმე ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ცუდი მოხდა, რომ დაუშვათ ვინმეს გაუსწორეს ანგარიში დემონსტრაციის დროს, ვინმე დაარბიეს, ვინმეს რაიმე დაემართა და ასე შემდეგ. რით არის ეს მნიშვნელოვანი? მნიშვნელოვანია იმით, რომ ამ დემონსტრაციამ გავლენა მოახდინა არა მარტო ჩვენი კონსტიტუციის ჩამოყალიბებაზე, არამედ მეზობელი ხალხების, საბჭოთა ხალხების კონსტიტუციების ჩამოყალიბებაზეც. ცნობილი ფაქტია თურმე, რომ 15 აპრილის დილას სომხეთში ღამით გადაწერილი კონსტიტუცია გამოაქვეყნეს და ამ გადაწერის მიზანი ის იყო, რომ კვლავ დაეტოვებინათ სომხური ენის სახელმწიფო სტატუსი, რადგან იყო ქართული გამოცდილება 14 აპრილისა და რომ ამას არ მოჰყოლოდა რაიმე ისეთი მოულოდნელი ნაციონალური გამოსვლა, როგორც ეს მოხდა საქართველოში. ამ თვალსაზრისით საინტერესოა არა მარტო 1978 წლის პრესა, საბჭოთა პრესა, ქართული პრესა, სადაც ჩანს როგორი იღებს საზოგადოების ყველა ფენა, მუშები, გლეხები, უნივერსიტეტის პროფესორა და უშუალოდ სტუდენტები, სხვადასხვა პროფესიის ადამიანები იღებენ მონაწილეობას ამ კონსტიტუციის განხილვაში, არამედ მნიშვნელოვანია იმ დროინდელი უცხოური პრესა და რამდენიმე დეტალი მინდა მოგაწოდოთ 1978 წლის ამერიკულ პრესაში დაბეჭდილი სტატიებიდან. იმ დროინდელ ამერიკულ პრესას საკუთარი პირადი წარმომადგენლებიც კი არ ყავდა საქართველოში და ხანდახან ზარია ვასტოკა იყო გამტარი იმისთვის, რომ ინფორმაცია მიეღოთ. არის ცნობილი ჟურნალისტი კრეიგ უიტნი, რომელიც მუშაობს საქართველოს საკითხებზე და აი 15 აპრილს უკვე ნიუ-იორკ პოსტში არის ერთი სტატია, შემდეგ 18 აპრილს არის მეორე სტატია და 18 აპრილის სტატიის სათაური გახლავთ ქართველებმა მოიგეს ენის საკითხი. საბჭოთა საქართველოს სულ არ ყოფილა საბჭოთა, ასეთი სათაურითაც კი დაიბეჭდა სტატია, სადაც დაწვრილებით არის დაამბობი, როგორ გამოვიდნენ თბილისის მოსახლეობა განსაკუთრებით და სტუდენტები განსაკუთრებულად რუსთაველის პროსპექტზე, როგორ მივიდნენ მთავრობის სახლთან, როგორ გამოვიდა მათთან შესახედრად ედუარდ შევარდნაძე, როგორ მოუწოდა სტუდენტებს შვილებო რა გინდათ, რაც მიუთითებდა, რომ მოსალოდნელია საფრთხე და პასუხად მიიღეს ჩვენ არა ვართ შენი შვილები. რაც იმას ნიშნავს, ამას წერს ამერიკული პრესა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არ გვინდა ენის მოჩლექვით საუბარი. ჩვენ გვინდა კონსტიტუციაში აღდგეს ქართული ენის სახელმწიფოებრივი სტატუსი და ეს თავზე ხელის გადასმა ჩვენ ვერ დაგვიკვირვებელებს, ამის გამო არ დავიშლებით და სახლებში არ წავალთ, ჩვენ უნდა მივახციოთ იმ მიზანს, რაც დავისახეთ. ყვებიანი იმასაც, რომ თვით უნივერსიტეტის პროფესურაშიც ერთგვაროვანი აზრი როდი იყო ამაზე და რომ ქართველ მეცნიერთა შორის მოიძებნებოდნენ ისეთიც, ალბათ უფრო შიშის გამო, ვიდრე იმის გამო, რომ ქართული ენის სიძულვილი ჰქონდათ დაუშვათ, ეს არ უნდა ვიფიქროთ, ალბათ უფრო შიშის გამო, რომ ჩვენ უნდა დავყვეთ ნებას, რადგან გადაწყვეტა ხელისუფლებამ, რომ ამ სახით არ არის საჭირო შეტანა კონსტიტუციის ცვლილებისა, იქნებ ჩვენც, ასე ვთქვათ, თავი დავუხაროთ ამას. მაგრამ საქართველოს მოსახლეობის საქებად უნდა ითქვას, რომ მათ მიაღწიეს მიზანს და როგორც გითხარით, საერთოდ შეცვალეს საბჭოეთში ამ თვალსაზრისით მდგომარეობა. ეს არის საბჭოთა პოლიტიკის ბოლო პერიოდი. ეს პერიოდია, როდესაც საბჭოეთი მიზნად ისახავს ორენოვნება გადაიყვანოს სტაბილურ ერთენოვნებაში. ანუ ჩვენ თუ ესე იგი თვალს გადავავლებთ საერთოდ საბჭოთა ენობრივ პოლიტიკას, პირველი პერიოდი იყო ძალიან მრავალენოვანი, იმიტომ რომ ერებად იწოდებოდნენ თვით ისეთი ხალხებიც კი, რომელიც რაოდენობრივად ძალიან მცირე იყო, მაგრამ მეორე პერიოდში, როცა უკვე სტალინი გახდა საბჭოთა ენობრივი პოლიტიკის ძირითადი გამტარებელი, ვითარება შეიცვალა სია, ასე ვთქვათ, ჩამონათვალი საბჭოთა ერებისა, საბჭოთა ნაციებისა და იმ ხალხის ჩამონათვალი, ვისაც ჰქონდა უფლება, ჰქონოდა მაგალითად
რადიო, პრესა და ასე შემდეგ თავის მშობლიურ ენაზე, ქონდა უფლება მიეღო განათლება თავის მშობლიურ ენაზე, რუსულთან ერთად და ასე შემდეგ. მესამე პერიოდში იწყება სტაბილური ბილინგვიზმი, ანუ სტაბილური ორენოვნება, ქართულ-რუსული, მაგალითად საქართველოს შემთხვევაში, რომელიც საბოლოოდ უნდა გადასულიყო და ეს 18 წელი სწორედ ეს პერიოდია სტაბილურ ერთენოვნებაში, როდესაც მთელი საბჭოთა კავშირის მოსახლეობის ერთადერთი ოფიციალური ენა, არა მარტო სახელმწიფო ურთიერთობებისთვის, არამედ პრესის, რადიოს, ტელევიზიის, მეცნიერების განათლების ენა იქნებოდა რუსული და სწორედ აი ამას შეუშალა ხელი იმდროინდელმა საბჭოთა საქართველომ. ეს მუხტი თავისთავად ცოტა საშიშიც იყო, იმიტომ რომ მიუთითებდა ნაციონალურ განწყობაზე, მიუთითებდა ნაციონალურ ინტერესებზე და ეს ფაქტობრივად იყო ზონდირებაც, დასკვნის გაკეთება შეიძლებოდა. ეს ხალხი რეალურად რას ფიქრობდა საბჭოთა კავშირზე, რომ ის კი ცხოვრობდა საბჭოეთში, მაგრამ მისი ფიქრები რაღაც უკეთეს მომავალზე ოცნებობდა. ერთ-ერთ ამერიკულ ჟურნალში, უკაცრავად გაზეთში, მე მგონი ეს ვაშინგტონ პოსტია, ჟურნალისტი ელაპარაკება ერთ ასაკოვან ქართველ დისიდენტს, როგორც თვითონ ამბობს გვარის მიუთითებლად, ისინი დგანან თაწმინდაზე, გადასცქერიან თბილისს, ეს დისიდენტი ეუბნება ამერიკელ ჟურნალისტს. რაც შეეხება დამოუკიდებლობას, ეს მხოლოდ ოცნებაა. ამ დამოუკიდებლობას მაინც დიდი რო არ დასჭირებია, 1991 წელს გახდა საქართველოს ოფიციალურად დამოუკიდებელი ქვეყანა, რასაც საერთოდ მოყვა საბჭოთა კავშირის ნგრევა. მან საფუძველი დაუდო ძალიან ბევრ დადებით პროცესს, თუმცა იმავდროულად შექმნა ძალიან სერიოზული პრობლემები, რომლისგანაც დღესაც ვერ დაუღწევია საქართველოს თავი. ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა ენობრივ ფრონტზე გახლავთ ის, რომ ძალიან გაიზარდა ჩვენი კონკურენცია, ძალიან გაიზარდა ქართული ენის საკონკურენციო გარემო და თუ საბჭოეთის დროს მხოლოდ რუსულთან უწევდა მას კონკურენცია, ახლა ინგლისურთან კონკურენციის გაწევა სულაც არ არის ადვილი საქმე, რადგან აქამდე ენათმეცნიერებას არ აღუწერია ისეთი ენობრივი კონტაქტები, რომელიც არ იყო დაკავშირებული ერთმანეთის გვერდით მოსახლე ხალხების ენობრივ ურთიერთობაზე, იმიტომ რომ მეზობლობა გულისხმობს ან მტრობას, ან კეთილგანწყობას და ორივე შემთხვევაში გავლენა, ენობრივი გავლენა ორივე შემთხვევას მოაქვს შედეგად. ჩვენ არ გვყავს ინგლისურ ენაზე მოლაპარაკე მეზობელი ქვეყანა, მაგრამ ვირტუალური გავლენა, ინტერნეტ გავლენა ინგლისურისა კიდევ უფრო სერიოზულია, ვიდრე ნებისმიერი ტერიტორიული ენობრივი გავლენა. როგორ უნდა მოიქცეთ ასეთ შემთხვევაში, როგორ უნდა დავიცვათ თავი ერთის მხრივ ინგლისური მოძალებული გავლენისაგან, რადგან ის ტექნოლოგიების ენაა და მეორე მხრივ როგორ უპასუხოთ მოთხოვნას, იმიტომ რომ ახლა საუბარი იმაზე, რომ ინგლისური არ უნდა ისწავლოს საზოგადოებამ, რომ ინგლისურად არ უნდა ისმინოს, არ უნდა წეროს და ასე შემდეგ, ეს არის სრულიად უტოპიური და გარდა ამისა უკან გადადგმული ნაბიჯი შეიძლება ითქვას, მაგრამ მეორე მხრივ მან უნდა მოახერხოს, რომ უპასუხოს თანამედროვე სამყაროს მოთხოვნებს და იმავდროულად ეს ვითარება გამოიყენოს საკუთარი ენის გასამდიდრებლად, ამ ენაზე ლიტერატურის, სამეცნიერო ნაშრომების, ფილმების დაუშვათ და სხვა კულტურული პროდუქციის შექმნას, რადგან უამისოდ ენის ფუნქციონირება შეუძლებელი იქნება. ეს ვერ გახდება რომელიმე ორგანიზაციის, იქნება ეს ენის სახელმწიფო ენის პალატა, თუ იქნება ეს რომელიმე სამმართველო, ვისაც ასეთი დავალებები მიეცემა სახელმწიფოს მხრიდან, ეს არის ქართველების და საქართველოს ყოველი მოსახლის შინაგანი კულტურის გამოვლინების საკითხი. ეს არის საკითხი, რომელიც უნდა გახდეს საფიქრალი ნებისმიერი მოქალაქისთვის. და ამის მაგალითები და ამის როგორ იქცეოდნენ ასეთ შემთხვევაში ქართველები, ჩვენ ისტორიაში შეგვიძლია მოვძებნოთ, მაგალითად ცნობილი სინური მრავალთავის, რომელიც თავისთავად 864 წლის ხელნაწერია, მაგრამ მინაწერი ცოტა გვიანდელია, რომელიც შეიცავს ცნობილ ტექსტს ქებაი და დიდებაი ქართულის ენისა. ეს შეიძლება იყოს თავად იონეს ზოსიმეს დაწერილი, ან შეიძლება ის იყოს გადამწერი, მაგრამ რით არის მნიშვნელოვანი ეს პოეტური ძეგლი? მნიშვნელოვანია იმით, რომ აქ ბერძნული და ქართული ერთმანეთის დებად მოიხსენიებიან. ესენი არიან ორნი დანი, ვითარცა მარიამ და მართა. აი ეს დობა ენებს შორის, ასე ვთქვათ,
ანუ არა დაპირისპირება, არამედ მათ შორის კეთილი დამოკიდებულება არის ახლად შესანარჩუნებელი. თუ ჩვენი ეგზეგეტიკოსები ძველ ბერძნულადაც წერდნენ წერილ ნაშრომებს, ეს არ იყო შემთხვევითი მოვლენა, ეს არის მაგალითი, რითაც ჩვენ უნდა ვიცხოვროთ. დიახ, ჩვენ უნდა ვწეროთ ინგლისურად, ჩვენ მას ვერ ავწდებით, ჩვენ უნდა მოვისმინოთ ინგლისურად. მაგრამ უნდა ვწეროთ ქართულად, უნდა შევქმნათ ქართულად, უნდა მოვისმინოთ ქართულად, უნდა ვასწავლოთ ქართულად. აი ამ ასეთი კულტურული ბილინგვიზმი არის ერთ-ერთი სახე გადარჩენისა და ამას ვერაფრით ვერ დაუპირისპირდება ახლა გულში მჯიღის ცემა, რომ ქართული უნდა იყოს ერთადერთი და უპირებო ლიდერი, რაც უნდა ასე ვთქვათ გულზე მჯიღი დავირტყათ, არ მოხდება ეს ასე, ამიტომ ჯობია რეალობას გავუსწოროთ თვალი და გვესმოდეს როგორ გავანაწილოთ წილობრივად ინგლისურისა და ქართულის მიმართება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში ერთი მხრივ და ჩვენს კულტურულ ცხოვრებაში მეორე მხრივ. ეს ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა, რომელიც ლამის ყოველდღურად ხდება და შედეგებს მოიტანს ძალიან მალე. ეს, რა თქმა უნდა, არ გამოიხატება მარტო რაღაც აბრებზე ქართულ წარწერაში, ეს არის მხოლოდ ერთი პრობლემა, მხოლოდ ერთი საკითხი და სხვათა შორის არც ისეთი დიდი ღირებულების არსობრივად, ვიდრე ის, რომ სამეცნიერო ნაშრომები იწერებოდეს ქართულად, ქართულზე ხდებოდეს თარგმანი სხვადასხვა ტიპის ლიტერატურისა, რომ ქართველი სტუდენტები, ახალგაზრდები და საერთოდ კითხველი საზოგადოება ქართულ ენაზე იღებდეს ძველ კულტურულ მემკვიდრეობას ერთი მხრივ და ახლა ყველაზე ცნობილ მსოფლიო მნიშვნელობის სალიტერატურო თუ სხვა ტიპის ლიტერატურას და იმოდროულად კითხულობდეს, რა თქმა უნდა, კიდევ სხვა ენაზე იქნება ეს ინგლისური, გერმანული, ფრანგული, იტალიური თუ კიდევ სხვა რამ. ეხლა თუ შევადარებთ რაოდენობრივად, ჩინური მეტყველი კოლექტივი გაცილებით დიდია, ვიდრე ინგლისურად მეტყველი კოლექტივი, მაგრამ სოციალური ძალა და პოლიტიკური ძალა ინგლისურისა გაცილებით დიდია, ვიდრე ჩინურის. ამიტომაც არის, რომ ჩვენთან დიახ სწავლობენ ჩინურს, მაგრამ არა იმ რაოდენობით, მაგრამ მსოფლიო ასე იყოფა. ერთმა ნაწილმა უკვე იცის ინგლისური, მეორე ნაწილი სწავლობს ინგლისურს და მესამე ნაწილს უნდა რომ ისწავლოს ინგლისური. სხვა ნაწილი აღარ არსებობს, ამიტომ ჩვენ უნდა გვესმოდეს აი ამ ვითარებაში, როცა ინგლისურის დამოკიდებულება ასეთია, ერთი მხრივ შევისწავლოთ ეს ენა, მაგრამ მეორე მხრივ ესე გავაკეთოთ, რომ არაფერი ვავნოთ ქართულს პირიქით, ეს იყოს ქართულის გამდიდრების საშუალება და ჩვენ ისტორიული გამოცდილება გვაქვს ასეთი, როგორ ამდიდრებდა ძველი ბერძნული ქართულს, როგორ ამდიდრებდა სპარსული ქართულს და ასე შემდეგ. აქვე ღირს დაფიქრება ქართველურ ენებზე, მეგულისხმობ მეგრულს, ლაზურს და სვანურს. მე მგონია, რომ ეს ურთიერთობა ერთ-ერთი სერიოზული და მნიშვნელოვანი ურთიერთობაა, რომელსაც ჩვენ მოწოდეთ დიგლოსიური ვითარება. ტერმინი დიგლოსია ძველი ბერძნული წარმომავლობისა დი ნიშნავს ორს და გლოსა ნიშნავს ენას, მაგრამ ტერმინი დიგლოსია ბილინგვიზმისგან განსხვავდება იმით, რომ დიგლოსია არის კულტურული მოვლენა, როდესაც ერთი ენა მეორეს აღემატება თავისი სოციალური, კულტურული და პოლიტიკური ფაქტორებით, მაგალითად ახლა ქართული რა თქმა უნდა აღემატება მეგრულს და სვანურს თავისი კულტურული ღირებულებით, იმით რომ ის მრავალი საუკუნის მანძილზე იყო ამ საზოგადოების გამაერთიანებელი, რომ მეგრულის და სვანურის მცოდნენი ამ ენაზე ქმნიდნენ კულტურის ნიმუშებს, ეს უკვე მიუთითებს იმაზე, რომ დიგლოსია არის ძალიან ხანგრძლივი ურთიერთობის შედეგად ჩამოყალიბებული მიმართება ამ ენებს შორის. ჩვენ ისინი უნდა ვაღიაროთ ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობად, რადგან ამაზე დგას ქართული ენა, ეს არის ქართული შევსების, გაძლიერების, გამდიდრების წყარო და უნდა დავიცვათ ეს ენები, ანუ დაცვა უპირველეს ყოვლისა ნიშნავს იმას, რომ ყოველ ქართველ სკოლაშივე უნდა მიეცეს ცოდნა ამ ენების შესახებ, მათი ურთიერთობების შესახებ, შეიძლება სპეციალური სახელმძღვანელოს მომზადებაც კი ქართველურ ენობრივ სამყაროზე, ქართველურ დიგლოსიაზე, სადაც მოსწავლეები გაეცნობიან დავუშვათ ფოლკლორის ნიმუშებს, ნახავენ სიტყვათ, უცრავად გერაჩე სიტყვებებს, მონათესავე ლექსიკას, ლექსიკურ ერთეულებს შორის, დარწმუნდებიან რატომ ითვლება საერთოდ ეს ენები მონათესავედ, რომელი მეთოდით ხდება ამის დადგენა და ეს
იმას კი არ ნიშნავს მხოლოდ რომ მეგრელმა ისწავლონ, არამედ ნიშნავს იმას რომ მეგრულის და სვანურის ღირებულება ერთნაირად გაითავისოს კახელმაც, იმერელმაც, გურულმაც და აჭარელმაც, ანუ საქართველოს რომელ ადგილზეც უნდა სახლობდეს იგი, რომ ესმოდეს ამენების ისტორიული ღირებულება და მათი კულტურული ღირებულება დღევანდელ საქართველოში. ამის გვერდით არის მეორე სერიოზული საკითხი, ეს გახლავთ ქართული ენისა და ენობრივი უმცირესობების მიმართების საკითხი. თქვენ მოგეხსენებათ, ჩვენ გვყავს სომხურენოვანი საზოგადოება, აზერბაიჯანულენოვანი საზოგადოება, მას გარდა გვყავს ოსურენოვანი საზოგადოება და მეორე მხრივ გვაქვს საბჭოთა მემკვიდრეობა, რომ არსებობს ამენებზე სკოლები, ამენებზე თეატრი, ამენაზე გაზეთები, რაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა იქნას დამცრობილი, პირიქით ეს უნდა გაძლიერდეს და თუ მოსახლეს უნდა რომ მისი შვილი სომხურად, აზერბაიჯანულად, ოსურად და კიდევ რომელიმე ენაზე იღებდეს განათლებას, რა თქმა უნდა სახელმწიფო მას ისევე შეუწყობს ხელს, როგორც აქამდე უწყობდა, ანუ ექნება ამენოვანი სკოლები, ექნება ამენაზე თეატრი, ექნება ამენაზე რადიო, ტელე გადაცემები და საერთოდ ელექტრონული მედია, მათ შორის ბეჭდური მედიაც, მაგრამ მეორე მხრივ ამ საზოგადოებას უნდა ესმოდეს ქართული ენის ღირებულება ამ ქვეყნისთვის და თუ მას უნდა რომ ის იყოს ამ საზოგადოების სრულუფლებიანი მოქალაქე, თუ უნდა რომ არ იყოს მარგინალიზებული, თუ უნდა რომ უჭირდეს სამსახურის შოვნა და ასე შემდეგ, მაშინ აუცილებელია მას ესმოდეს ქართული ენის შესწავლის მნიშვნელობა, რადგან ქართული ენა იქნება ერთ-ერთი სერიოზული საფუძველი იმისთვის, რომ მან მიიღოს საქართველოში კარგი უმაღლესი განათლება, რომ უმაღლესი განათლების შემდეგ იგი დასაქმდეს ისევ საქართველოში, თუმცა რა თქმა უნდა სხვა მიზნები არ აქვს. ამდენად ეს ჩვენი ენობრივი მრავალფეროვნება, საქართველოს ენობრივი მრავალფეროვნება, ჩვენ უნდა გამოვიყენოთ როგორც სიმდიდრე და უნდა მივიღოთ იგი როგორც სასიკეთო მოვლენა და ეს არ უნდა ბადებდეს რაიმე შიშს, რადგან ენობრივი მრავალფეროვნება ყოველთვის საშიში არ არის. თუ ამ საზოგადოების წევრებს შორის არსებობს ურთიერთშეთანხმება იმაზე, რას ნიშნავს სახელმწიფოებრივი სტატუსი, რადგან ამ სახელმწიფო ფუნქციის გარდა ენებს აქვთ სხვა სტატუსებიც, მაგალითად, სხვა სოციოლინგვისტური მახასიათებლების, დავუშვათ ეს არის მწერლობის ენა, მაგალითად, სომხური არის მწერლობის ენა საქართველოში, ისევე როგორც აზერბაიჯანული, მაგრამ ის არ არის სახელმწიფო ენა. ან დავუშვათ ქართულის სახით ჩვენ ვხედავთ ინგილურ დიალექტს აზერბაიჯანში, ან ვხედავთ ფერედნულ დიალექტს ირანში, ან ვხედავთ იმერხეულ დიალექტს თურქეთის ტერიტორიაზე. მეორე მხრივ, იმავე თურქეთის ტერიტორიაზე ჩვენ ვხედავთ ლაზურს, რომელიც ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ენაა სწორედ. ამდენად პოლიტიკის ჩამოყალიბება ამ დიალექტზე მოლაპარაკე თა მიმართ და იმ ქვეყნების მიმართ, რომელთაც უკვე ყავს ისტორიული ქართველი მოსახლეობა, არის ერთ-ერთი სერიოზული საკითხი საქართველოს ენობრივი პოლიტიკისა. ამის მოსმენის შემდეგ შეიძლება შეიქმნა შიში, რომ რამდენი პრობლემაა, რამდენი ფრონტია, ასე ვთქვათ, მისახედი, მაგრამ სწორად დაგეგმვის შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ყველა ეს შიში არა მარტო მოვხსნათ, არამედ ის ვაქციოთ ძალიან სერიოზულ მნიშვნელოვან მონაპოვრად, რომელიც შეიძლება გახდეს ბიძგი ახალი კულტურული მიღწევებისა. ეს 40-წლიანი პერიოდი 1978 წლის 14 აპრილიდან 2018 წლამდე ბევრი ენობრივი ფაქტით იყო დატვირთული, მაგრამ ერთი რამ დარჩა უცვლელი. ქართული ენა საქართველოს სახელმწიფო ენა და მასზე ზრუნვა სახელმწიფოს მოვალეობა, თუმცა ეს არათავისუფლებს საქართველოს მოქალაქეებს ინვალდებულებისგან, რაც საერთოდ აქვს ნებისმიერ მოქალაქეს მისი სახელმწიფო ენის მიმართ. ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა ამ ფონზე, რა თქმა უნდა, არის აფხაზური ენის მდგომარეობა. ჩვენ ვხედავთ, რომ მიუხედავად სეპარატიზმისა, მიუხედავად ვითომ პოლიტიკური დამოუკიდებლობისა, აფხაზურ ენას ნამდვილად არ დაუდგა წარმატების პერიოდი პირიქით. უფრო და უფრო
მცირდება იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც იცის აფხაზური, უფრო და უფრო მცირდება აფხაზურენოვანი პრესა და აფხაზურენოვანი გადაცემები ტელევიზიით, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ეს ფსევდო დამოუკიდებლობა თავისი შინაარსით ნამდვილად არ არის შევსებული, იგი ნამდვილად ფსევდოა და აფხაზურ ენას ვერ აძლევს კულტურული ღირებულებების შექმნის საშუალებას. მეორე მხრივ ეს პრობლემას უქმნის ქართული ენის სწავლებას და გავრცელებას საზღვრისპირა რეგიონებში, კონფლიქტურ რეგიონებში, როდესაც ეგრეთ წოდებული მცოცავი ოკუპაციის პირობებში კიდევ უფრო და უფრო მეტად უჭირს ქართულს როგორც სწავლების ენას და ასეთ ვითარებაში შემდგება ერთ-ერთი სერიოზული საკითხი, ეს არის ენის დოკუმენტირება. ენის დოკუმენტირება მრავალმხრივი ლინგვისტური მოვლენაა, ეს ნიშნავს საველე მუშაობას სხვადასხვა რეგიონში, სადაც ამ ენაზე მეტყველებენ, ჩაწერას, აუდიო და ვიდეო მასალების შეგროვებას, შემდეგ მათ დამუშავებას, ერთი მხრივ ტრადიციული მეთოდებით და მეორე მხრივ თანამედროვე კომპიუტერული მეთოდებით, ანუ ტექსტების სრულ დანაწევრებას, ყველაზე დაუშველ ელემენტამდე, შემდეგ ძირების გამოყოფას და ასე შემდეგ. ეს ძალიან სერიოზული და კარგი პროცესია, რომელიც გვაძლევს საშუალებას შევინახოთ არა მარტო ამ ენაზე ჩაწერილი ტექსტი, არამედ შევინახოთ ამ ენაზე ჩაწერილი ბგერითი, ხმოვანი ტექსტებიც, რომ ზუსტად ვიცოდეთ, როგორ წარმოითქმება იგი, რა გარემოში მოქმედებს. ასეთ ვითარებაში გადაწყვეტი მნიშვნელობა აქვს ეგრეთ წოდებული ენობრივი რუკების შექმნას. ლინგვისტური გეოგრაფია ამ წუთას არის ერთ-ერთი დაწინაურებული დარგი მსოფლიოში და ლინგვისტური გეოგრაფია გულისხმობს დიალექტების მიხედვით ენის შესწავლას, ამა თუ იმ დიალექტური მოვლენის შესწავლას სხვადასხვა გეოგრაფიულ არეალში და ასეთი ლინგვისტური რუკები ქმნის ზედმიწევნით წარმოდგენას ამ ენის მდგომარეობაზე, რომელსაც ვიკვლევთ და ამ ლინგვისტური რუკების გამოყენება შეიძლება შემდეგ ენობრივი პოლიტიკის დაგეგმვისთვის, როცა ზუსტად იცი, სად უჭირს ამ ენას ფუნქციონირება, სად არის მისი გავრცელების არეალი შეზღუდული, სად არის დაუშვათ მცირე მეტყველი კოლექტივი, რა ფაქტორებმა განაპირობა მეტყველი კოლექტივის შემცირება, არის ეს დემოგრაფიული ფაქტორები, თუ ეს არის მაგალითად ეკონომიკური ან სხვა ტიპის სოციალური პრობლემები, რაც აუცილებლად აისახება ენაზე. ის რომ საქართველოს ქართულ ენაზე მეტყველთა რაოდენობა ახლა გაცილებით მცირეა, ვიდრე ეს იყო 1978 წელს, 40 წლის წინ, ამას განაპირობებს უპირველეს ყოვლისა ერთი და მთავარი საქართველოს გაღარიბება, რამაც გამოიწვია მოსახლეობის გადინება საქართველოდან და აქედან წასული მოსახლე იქნება ის ქართულ ენაზე მეტყველი თუ ქართულის გარდა კიდევ რომელიმე უმცირესობათა ენა ეწოდინება, თუ მიზნად ისახავს, რომ ინტეგრირდეს იმ გარემოში, სადაც მიდის, მაგალითად გახდეს ამერიკის სრულფასოვანი მოქალაქე, ან გახდეს ევროპის რომელიმე სახელმწიფოს სრულფასოვანი მოქალაქე, სამწუხაროდ ეს არავითარ შემთხვევაში არ ეხმარება ქართული ენის გადარჩენას და იბადება თაობები, უკვე არსებობს თაობები, რომელთაც ქართული ენა არ იციან. აქ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული ინტერნეტ გაკვეთილების შექმნა და მათთვის ამის მიწოდება, მაგრამ დამეთანხმებით ალბათ, რომ სულ სხვა რამეა ბუნებრივ გარემოში შესწავლილი ენა და მას იშვიათ შემთხვევაში თავისი ღირებულებით, თავისი მნიშვნელობით, მხოლოდ იშვიათ შემთხვევაში შეიძლება ჩაუნაცვლდეს ინტერნეტ გაკვეთილები, სხვადასხვა ტიპის ვირტუალური ვიდეო თუ აუდიო გაკვეთილები, რომელთაც შეიძლება ამ ენაზე ენის ადგამაც და ნომერებში მისი კულტურული ღირებულების ენად ქცევა. თქვენ ამჩნევთ რამდენი ტიპის პრობლემა იყრის ერთად თავს, ასეთ ვითარებაში ქართული ენის ისტორია, მისი მდგომარეობის ცვლა მეხუთე საუკუნიდან დღევანდლამდე არის ერთ-ერთი სერიოზული საკითხი, რომელიც დაგვეხმარება იმაში, რომ დავსახოთ რომელი ენობრივი პოლიტიკა გამოგვადგება ჩვენ მომავლის საშენებლად, რომ საქართველოში ერთი მხრივ შენარჩუნებული იყოს სამოქალაქო მშვიდობა და ენობრივმა პრობლემებმა ხელი არ შეუქმნა სამოქალაქო დაპირისპირებას, მაგრამ მეორე მხრივ ამ ქვეყანაში გავრცელებული ყველა ენა იყოს დაცული
შესწავლილი და მათ ჰქონდეთ მომავალი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.